აღმოსავლეთ უკრაინაში სიტუაცია სულ უფრო უკონტროლო ხდება. პრორუსი სეპარატისტები ადმინისტრაციულ შენობებს იკავებენ. დასავლეთის მხრიდან საქციების გამკაცრება მოსკოვს არ აშინებს. ამის დასამტკიცებლად ბალტიისპირეთის საზღვრებთან რუსეთმა სამხედრო სწავლება დაიწყო. ამერიკელი სენატორები რუსეთის წინააღმდეგ ნამდვილი სანქციების დაწესებას მოითხოვენ. შესაბამისი კანონპროექტი მათ სენატს განსახილველად უკვე წარუდგინეს. რესპუბლიკელების მიერ მომზადებულ დოკუმენტში სანქციების გამკაცრების გარდა საუბარია უკრაინისთვის 100 მილიონი დოლარის ოდენობის სამხედრო დახმარების გამოყოფაზე. ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტი კი უკრაინაში რუსეთის ქმედებებსა და გასული საუკუნეების მსოფლიო ომებს შორის პარალელს ავლებს და აცხადებს, რომ მოსკოვი ევროპის საზღვრების შესვლას ძალის გამოყენებით ვერ შეძლებს. ჯოზეფ ბაიდენის თქმით, რუსეთმა ფუნდამენტური პრინციპი უხეშად დაარღვია. რუსეთმა უკრაინის სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა დაარღვია, ამით კი დაირღვა ის წესები, რომლის დაცვასაც მე-20 საუკუნე გვასწავლიდა. მაგრამ საუბარი არ არის მხოლოდ უკრაინის სუვერენიტეტზე. რუსეთი ეწინააღმდეგება იმ პრინციპებს, რომლის თანახმადაც ევროპის საზღვრების დარღვევა ძალის გამოყენებით დაუშვებელია. რუსეთზე ზეწოლის გაძლიერების პარალელურად საერთაშორისო სავალუტო ფონდი უკრაინისთვის 17 მილიარდი დოლარის ოდენობის კრედიტის გამოყოფაზე შეთანხმდა. ორგანიზაციის ხელმძღვანელმა კრისტინ ლაგარდმა ფინანსური დახმარების პირობები დაასახელა. კერძოდ მკაცრი ეკონომიკური ზომების გატარება, რომელიც გადასახადების, ასევე გაზისა და ელექტროენერგიის საფასურის გაზრდას ითვალისწინებს. ამ პროგრამას ნამდვილად აქვს ორი რისკი, ერთი შესრულება და მეორე გეოპოლიტიკური. თუმცა ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ აღნიშნული რისკები შევამციროთ. საერთაშორისო დახმარება იქნება ძალიან დიდი, რათა უკრაინამ ეკონომიკა გაამყაროს. უკრაინის აღმოსავლეთ ნაწილში კვლავ დაძაბული სიტუაციაა. პრორუსმა სეპარატისტებმა ქალაქ დონეცკში პროკურატურის შენობა შტურმით აიღეს. პოლიციამ მეამბოხეების წინააღმდეგ ხმოვანი ყუმბარები გამოიყენა. მათ კი სანაცვლოდ სამართალდამცველებს ქვები დაუშინეს. შეტაკების შედეგად დაშავებულები ორივე მხარეს არიან. კიევში კი წუხელ სამხედრო წვრთნები გაიმართა. პარლამენტის შენობის წინ მძიმე შეიარაღება და უახლესი სამხედრო ტექნიკა გამოჩნდა, რითაც ხელისუფლებამ ძალის დემონსტრირება მოახდინა. პარალელურად რუსეთმა ბალტიისპირეთის საზღვრებთან სატრანსპორტო მედესანტე ვერტმფრენების მონაწილეობით სამხედრო წვრთნები დაიწყო. სწავლებას ესტონეთისა და ლატვიის საზღვრებთან ახორციელებენ. აღმოსავლეთ ევროპაში თავდაცვას ნატოც აძლიერებს. ჩრდილოატლანტიკური ალიანსი ესტონეთის, ლატვიისა და ლიტვის დასაცავად 12 ავიაგამანადგურებელს გააგზავნის.